Hillary Clinton-ი ბათუმში გუშინ საღამოს ჩამოფრინდა. ამერიკის სახელმწიფო მდივნის თვითმფრინავი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში 20 საათსა და 50 წუთზე დაიშვა. Hillary Clinton-ის აეროპორტში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი, საქართველოს სრულუფლებიანი ელჩი ამერიკაში, აჭარის მთავრობის თავმჯდომარე და სხვა ოფიციალური პირები გახდნენ. ბათუმში ამერიკელი მაღალჩინოსანი ერევნიდან ჩამოვიდა. კეთილი იყოს თქვენი ჩამოსვლა საქართველოში. დიდი მადლობა ჩემო მეგობარო. მიხარია აქ ბათუმში რომ ვიმყოფები. დღეს კარგი დღე გქონდა, რადგან დავიწყეთ მოლაპარაკებები ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის შესახებ. ძალიან დატვირთული გრაფიკია, არავის ურჩევდი. გამიხარდა თქვენი ნახვა. მადლობა რომ დამხვდით. მიხარია რომ გნახეთ. თქვენ ბატონო ელჩო. ბათუმში მანამდე სხვათ ნამყოფი. დიახ, ბევრჯერ. მოგეწონათ? დიახ, ძალიან. აქ ბევრი რამ გაკეთდა და ქალაქი ძალიან შეიცვალა. ეს სრულიად განსხვავებული ქალაქია იმასთან შედარებით, რაც ადრე იყო. აქ არაჩვეულებრივი ბულვარია. შესანიშნავია, ერთი სული მაქვს. დაისვენეთ, ხვალამდე დაგემშვიდობებით. ჩემთვის პატივია.